მოგესალმებით, 197 დღეა მათე დევიძე. შეუფარდეს 4 წელი და 6 თვე და აი რა ადგილზეც დაიჭირეს. გიების, ვარდების და გზების ქუჩაზე, მელიქიშვილზე შეიკრიფა ხალხი, გადაკეტა ქუჩა. აი ესე უამრავი ხალხი ვართ აქ სამართლიანობისთვის. ანდრო! სუსანა ვერ მივიდა. ანდრო! მე იცნობ ხო ისა? ჩემია. შენია? არა, ერთმა გოგომ მომცა და მე მიგე. ვიღაცა ცუდადაა და არ ვიცი ვინ. ცოტა გაიწიე რა, გავასწორებ, გავაშენებ. აგაჯარიან. აღარ გადა არიან. ანუ გაჯარიმება არიან კამერები. ხო, არის კამერები, ყველგან. ევრონიუსია. შეიძლება სხვა ტელევიზიებიც საათჯერ არ შეიმჩნევია. და ისინი ვერ ხვდებიან რისთვის ვირჯებით ამ დღეს. მათთვის ეს ისეთივე მოუთმენელი და შეუცნობელია, როგორც სამყაროში მოპანტული გალაქტიკები. ამ ბრძოლაში სანერვიულო და სადარდებილი ჩვენ არაფერი გაგვაჩნია. ჩვენ ვიცით, რისთვის ვიბრძვით. იდარდონ მათ, ვინც ვერ ხვდებიან ვის ვისგან იცავენ. იდარდონ მათ, ვისაც არასდროს უგრძნიათ თავისუფლებისკენ მიმავალი წმინდა გზა. სინათლის საძიებლად უსასრულო წყვდიადში. სრული სულით თავისუფლებისკენ. სტენა არის, არ ვიცი რა ხდება. იმედია დაჭერა არა. ან არ ვიცი. ვიღაცა მოვიდა და რა ხდება, რა ხდება? და რა ხდება? ის დავხვდეთ ხალხო, დავხვდეთ. საზმაო გვიერთდება, ხო? კიდევ კაი. სალამი. სალამი. გაწყობებს ხო იყო, არ უნდა ამ ხალხს საქმე უნდა. ხო. მაგრამ ამ ხალხს მოიწო უმაციანოვნებს ხალხო და ოლიგარქიას! ოლიგარქიას! ლაშა ჩხაიძე, ანდრო ჭიჭინაძე, გურამ მირცულავა, ანრი კვარაცხელია, რუსლან სივაკოვი, ონისი ცხადაძე. დღეს უსამართლოდ მივისაჯეს 4 წელიწადი და 6 თვე, როდესაც ეს 6 თვე უკვე იჯდა უსამართლოდ სასამართლოების მანძილზე მათე დევიძეს მაკრძალეს. და აი სადაც ის დაიჭირეს გიების, ვარდების და ბზების ქუჩაზე, მელიქიშვილზე, ახლოს თემბო გელესიანი. ფილარმონიასთან ახლოს აი გადაიკეტა ქუჩა. დავით ხეობა, გიორგი გოჯავშვილი, გიორგი ეცხლი ოლიგარქიას. ბოდიშით თავიდან მერიმასქენი. მისაღ ალიევი, დაჭერილია. ირაკლი მიმინოშვილი, საბა ჭიქია, ზვიად ცეცხვაძე, ლაშა ჩხაიძე, ანდრო ჭიჭინაძე, გურამ მირცხულავა, ანრი კვარაცხელია, რუსლან სივაკოვი, ონისე ცხადაძე, ნიკოლოზ ჯავახიშვილი, საბა სხვიტარიძე, სერგეი კუხარჩუკი, ირაკლი ქერაშვილი, რეზო კიკნაძე, გიორგი ყერიშვილი, ლუკა ჯაბუა, თედო აბრამოვი, ნიკოლოზ კაცია, გიორგი ახობაძე, ჯანო არჩაია, ანრი კაკაბაძე, არტემ გრიბული, ანასტასია ზინოვკინა, ზია ამაღლობელი, თემურ ქათამაძე, გიორგი ჩიკვაიძე, დენის გულანინი, თენგო გველესიანი, აჩიკო ჭუმბურიძე, გიორგი ნეფარიძე, მერაბ სარალიძე, ირაკლი პაპიაშვილი, ირაკლი ოქრუაშვილი, ზურაბ გირჩი-ჯაფარიძე, ნიკა მელია. უნივერსიტეტები? სად არიან რექტორები? სად არიან ის ადამიანები, ვინც უნივერსიტეტის სახელით საუბრობენ? არაფერს უნივერსიტეტი არ ამბობს. არის შუმა და უსამართლობის შემხედვარე. როდესაც დაკავებული არის ამდენი სტუდენტი, რომელმა უნივერსიტეტმა ამოიღო ხმა? არც ერთმა უნივერსიტეტმა არ ამოიღო ხმა და არ დაიწყო ბრძოლა საკუთარი სტუდენტების მხარდამხარ. ასე რომ დღევანდელ დღეს მოდი გადავწყვიტოთ ერთი რამ. პროტესტი გრძელდება და პროტესტს წარმართავთ ახალგაზრდები, წარმართავთ სტუდენტები და ვდევთ პირობას მათე დევიძესთვის და სხვა სტუდენტებისთვის ვიბრძოლებთ ბოლომდე! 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 ასევე ამდენი დღის განმავლობაში ქართული ოცნება მივაჩვიეთ, რომ პროტესტის ხმა ისმის მხოლოდ რუსთაველზე. მოდი დღეს გადავწყვიტოთ, რა გვინდა? გვინდა ბრძოლა თუ გვინდა პროტესტი? გვინდა რუსთაველის გადაკეტვა თუ გვინდა მთელი ქალაქის გადაკეტვა? გვინდა რომ გავიდეთ და დავიკავოთ მთელი ქალაქი და პროტესტი იყოს მთელ ქალაქში. რუსთაველის პროტესტი გადაინაცვლებს ბრძოლის ეტაპზე. ასე რომ დღეს ტრადიციები დავარღვიოთ, რუსთაველს აღარ გადავკეტავთ, რუსთაველი დიდი ხანია ჩვენ გეკუთვნის, თუმცა ეხლა უნდა გადავინაცვლოთ იმ უნივერსიტეტებთან, იმ ხალხთან, ვინც ხმას არ იღებს, იმ უნივერსიტეტებთან, რომლებიც არიან ჩუმად. გადავინაცვლოთ თესეუსთან და გადავკეტოთ იქ გზა. მე იმაზე მწყდება გული, უკაცრავად. მე იმაზე მწყდება გული, რომ შეიძლება რუსთაველი დღეს გაწყდეს და სადაც ამდენი დღე ჩავარდნა არ უნდა იყოს რა, დიდი ალბათობით. იქაც უნდა გადაიკეტოს და იქაც რა. ხო. მე რავი, ჩემი აზრი ეგ არის. რავი, ერთ ადამიანს ვუთხარი და არავითარ შემთხვევაში არ ჩავარდებაო რა, ან ჩვენ მივალთ და ჩვენ გადავკეტავთო აქედანო. პირველი კორპუსის შემდეგო ან მაგამდე უკვე დაგვხვდება გადაკეტილიო უკან. ძალიან ბევრნი ვართ რა, ეს მაგრად ასწორებს. არადროებით უნდა გადავიღონ. აუ,. მთავრდება, ძალიან მაგარია. აი ეს არის ხალხის მდინარე. აი უწყვეტი კადრი. მალე ორი წუთი იქნება, მარტო იმის რაც მოდის ხალხი. თავისუფლება მართა დავითე! თავისუფლება! თავისუფლება მართა დავითე! თავისუფლება! გამარჯვება მართა დავითე! გამარჯვება! გამარჯვება! აი კიდე გადავიტანე. ვერ დავივიწყებთ! არ დავივიწყებთ ზრუნასმებს! არ დავივიწყებთ ზრუნასამართლებს! არ მთავრდება ხალხი, ძალიან მაგარია. ცოცხლი ოლიგარქია! უსამართლო სასამართლო! ხალხის ძალის გეშინოდეს! უსამართლო სასამართლო! ხალხის ძალის გეშინოდეს! უსამართლო სასამართლო! ხალხის ძალის გეშინოდეს! თავისუფლება მართა დავითე! თავისუფლება! გამარჯვება მართა დავითე! გამარჯვება! სამართალი მართა დავითე! ეს უკვე სამი წუთია. თავისუფლება პოლიტიკურ პატიმრებს! თავისუფლება! გამარჯვება რეჟიმის ტყვეებს! გამარჯვება! სამართალი რეჟიმის ტყვეებს! სამართალი! დამხობა რეჟიმს! თავისუფლება ტყვეებს! დამხობა რეჟიმს! თავისუფლება ტყვეებს! დამხობა რეჟიმს! თავისუფლება ტყვეებს! თავისუფლება მოკლედ უკვე ვეღარ ეტევება ხალხი. ვეღარ მოდის უკვე იმდენად ბევრია. სამართალი მართა დავითე! თავისუფლება რეჟიმის აქეთ ფორმიანები. მოკლედ ძალიან ბევრნი ვართ. ო, ეგეცა. მეგობრებო, ამოვიჩიეთ გავაგრძელოთ შოება და აქეთ ამოიჩიეთ, ჩემკენ ამოიჩიეთ. ამოდით! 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 ბოლომდე! მადლობა. და უფრო მეტი მინდა. მოვა, მოვა. თბილისის საქალაქო სასამართლომ ჰიმნი. წავიდეთ, შენ უნდა ამოუგებო. სალამი. სინგრის სხვადასხვავია მოდი. დღეს გამოვა 1000! მეგობრებო, ამდენ ხლიანი პროტესტის შემდეგ ჩვენ შევძელით, არ დავკარგეთ იმედი და კიდევ ვაგრძელებთ ბრძოლას, რომელიც დავიწყეთ. რამდენი ათასი ვართ ეგ? თავისუფალი საქართველოს ასაშენებლად და საქართველოს ივანიშვილის რეჟიმისგან გასათავისუფლებლად. კიდევ ერთხელ დავანახოთ ქართულ ოცნებას ჩვენი ერთიანობა, ჩვენი სიძლიერე. ეს არის ძალა, რომლისაც ეშინია ქართულ ოცნებას. ასე რომ ყველამ ერთად ვთქვათ, რომ ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ ბიძინა ივანიშვილზე და საქართველოდან და რუს მოღალატეებს გაუგონით საქართველოდან. საქართველო დაუბრუნდება ქართულ ხალხს და ქართულ მოქალაქეებს. ბრძოლა გრძელდება და მე გავიგებ, ვერ გამოვაჩენე საფეხური. გამარჯვებით! ჩვენი გამარჯვებით! ბოლომდე! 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 ჩვენ თანამებრძოლებს იმ ადამიანებს, ვინც ქართულმა ოცნებამ ციხეებში გამოკეტა, დღეს უნდა ვაჩვენოთ, რომ მათთვის გავაგრძელებთ ბრძოლას და გავაგრძელებთ გამარჯვებამდე ამ ადამიანებს, რომლებიც ჩვენთან ერთად დაიწყეს ბრძოლა, აქვთ ჩვენი იმედი, ჩვენი ბრძოლის იმედი. ასე რომ აუცილებლად უნდა გავიმარჯვოთ და დავამარცხოთ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი ჩვენი ტყვეებისთვის, ჩვენი თანამებრძოლებისთვის და განვათავისუფლოთ რეჟიმის ტყვეები, ჩვენი თანამებრძოლები. თავისუფლება ტყვეებს! დამხობა რეჟიმს! დამხობა რეჟიმს! ერთიან დამოუკიდებელ და თავისუფალ საქართველოს გაუმარ! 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 ვიხმაუროთ, ვიხმაუროთ! პირველი. კარგი ამბავი მაქვს. რუსთაველი უკვე გადაკეტილია. ისაც, იქაც. ახლა ჭავჭავაძეზე ვართ პირველ კორპუსთან. და ნუ რა ვიცი. სად მოვიფიქრებთ, სად წავალთ, არ ვიცი, მაგრამ რუსთაველზე ვინც არის, დიდი ალბათობით არ არის ბევრი ადამიანი, ასე ვვარაუდობ. არ ვიცი ზუსტად. აი ისინი უნდა დარჩნენ იქ რა, რომ დროზე ადრე არ გაიხსნას ქუჩა. აქ საკმარისი ვართ, რომ ვიაროთ ნებისმიერ ადგილზე. ხო. ან დავრჩეთ აქ. შემოგვიეჭდნენ, იწყება ახალი ბრძოლის ეტაპი! სამი დღე ღამე აქ უნდა ვიყოთ. შეჩემა ჩვენ იმამდე? დამხობას! არანაირი არჩევნები, არანაირი მოლაპარაკება, პირდაპირ რუსული რეჟიმის დამხობა! ჩვენ გვაძამებენ! ჩვენ ამას არ მოვიძიით! დამხობა რეჟიმს! თავისუფლება ტყვეებს! სიჟინი გამაგონეთ! სიმრავლე თუ იქნებაო ბევრი და აქ მოდითო რა. ნუ რამე რუსთაველიდანაცო. არა, გვერდზეც გადავიდა ხალხი ხო. არა, მე მგონი მიდის კიდეც. ტაბუა ხო სხვა. როგორ ხარ? აი მე ამ მძიმედ. ხო არ. როგორ უნდა გავიდე. სალამ. ბოდიში მოხვდი შენ წევით. მაღალი ხარ ძალიან. აქ ცოტა გაშლილად, აი იქითაა კიდე ხალხი, მაინც კამერების ალბათ ზოგს ეშინია რა. ვიზე რას ვამბობ თვითონ არ ვარ შეფუთული, მაგრამ ის ძველი პროფესიონალები. ძირს რუსეთის დამპალი იმპერია, ძირს ბიძინა ივანიშვილიო და აა ვეღარ დავიმახსოვრე გათიშული ვარ. ის პროტესტი არის ცოცხალი პროცესი, ამიტომ ამ პროცესის მონაწილეები ვართ ყველა. ყველა ვართ ამ პროცესის მონაწილე, ამიტომ მაქსიმალურად ყველა მოუტოვოთ ჩვენს მეგობრებს, იმ ადამიანებს, ვინც აქციებზე ჩვენთან ერთად გადიოდა, ბარათში არიან, კლუბებში, სახლებში არის ყველა ადამიანს მოუტოვოთ თუ ბევრი ვიქნებით, შევძლებთ ეს გალის დემონსტრირება, კიდევ ერთხელ გავაკეთოთ, უფრო მეტი შევიკრიბებით და ამით დავანახეთ ერთმანეთს გარეთ და დავანახეთ ქართულ ოცნებას, რომ ბევრი ვართ, ისევ ძლიერად და ერთიანად ვდგავართ. ამიტომ ყველას მოგიწოდებთ, რომ ცოცხალ პროცესში ჩაერთოთ, თქვენს მეგობრებს მოუწოდოთ, რომ გამოვდივართ დღეს ყველა ამ ადგილზე, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან აქეთ მოდის ჩვენსკენ მარში. დღევანდელი პროტესტის ადგილი არის ეს ადგილი. ამიტომ ყველას მოუწოდოთ, რომ აქეთ მოვდივართ ყველა. ასე რომ ყველა მაქსიმალურად ჩაერთოთ ამ ცოცხალ პროცესში, დაურეკეთ მეგობრებს, უთხარით, რომ პროტესტი არის აქ და უნდა გავიბრუნოთ ის ერთიანობა და სისულიერე. ამიტომ ყველა კიდევ ერთხელ მაქსიმალურად მოვდივართ და ყველას მოუწოდებთ, რომ პროტესტი გრძელდება აქ. ვაუ! მეგობრებო, ჩვენი იარაღი არის სმარტფონი. ყველა ჩვენს ტელეფონებში ჩავთოთ ლაივები და მოუწოდოთ ხალხს გამოსვლისკენ. ბოლომდე! უშლიან გაშლას. ანუ უნდათ ალბათ გზის გახსნა, არ ვიცი. ეგ არის სისტემა, ეგ არის. მაინც გაიხსნა, აი ეგრე რა. ჩვენ ბლომად ვართ ისინი ცოტანი აღმოჩნდნენ. იმედია არ დაგვესწევიან ტონობით. იმედია დღეს არ გავჩერდეთ. ეგრე რა. არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაიმარჯვოს სისტემამ. ჩვენ უნდა დავამხოთ ეს სისტემა. ისე როგორც ეს ავაშენეთ. თუ დავდგით თუ როგორც არის. შევე პირველი. მეგობრებო! ერთი. სამოცი. მეგობრებო, გთხოვთ ყველა ჩართოთ ლაივები და თქვენს Facebook აუდიტორიას აუგოთ გამოსვლისკენ. გავბევრდებით კიდე და კიდე, იო. ისედაც ძალიან ბევრნი ვართ და მაგარი არ სწორებს. ესეც კიდე პირველია და ნიკო. აბა ვის აქვს სატენიან ფოვერბანკი? თუ დღეს კიდევ ერთხელ შევძლებთ გაერთიანებას, ჩვენი ერთიანობის ჩვენებას და ჩვენი სიძლიერის გამոխატვას. ასე რომ გამოდით! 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 ყიჟინა გამოგანოთ ერთმანეთს! ყველთვის ვიბრძოლებთ უსამართლობის წინააღმდეგ. ჩვენ არ გვეშინია. ჩვენ ყველგან თავისუფლები ვიქნებით. ახლა გამარჯვების დროა და თუ არა ახლა, მაშინ არასდროს. იზვიეთ ცეცხლზე. 2 აპრილი. მოდესმე გიფიქრიათ თუ როგორია ციხე. ოთხი კედელი, ისოსები და ბალანდა. სინამდვილეში პატიმრობა სულაც არ არის რთული. სინამდვილეში სხეული ყველაფერს ეგუება და შემდგომ ყველაფერი გაძლებად იქნება, მაგრამ ეს ილუზიაა. რეალურად გვიპატიმრებენ არა სხეულს, არამედ გონებას. ოღონდაც გონების დაპატიმრებას ვერ დაათარიღებ. ის არ მომხდარა 4 დეკემბრის ღამეს, როდესაც ხელებზე მხოლოდ ბორბილები გადევს. ეს ხდება მაშინ, როდესაც ოთხ კედელს შორის გამომწყვდეული ზიხარ და ფიქრობ, რომ ყველაფერს გააკეთებ ოჯახისთვის, ქვეყნისთვისა და ერისთვის. როდესაც გისოსებიდან გაიხედავ და თავისუფალი თბილისის ნაცვლად ციხის კედლებს დაინახავ, ამ დროს მოდის საზარელი ფიქრები. მეტავ 6 წელს მომისჯიან თუ 9-ს. თერგ ტელევიზიის საშუალებით რამდენ ახალგაზრდას აირწმუნებენ ქვეყანა დატოვონ. შენ კარგად იცი როგორ ვეცობრობდი საქართველოდან გაქცევაზე. ხშირად ისეც გიმეთქვამს, აქეთ აღარც კი მოვიხედავ მეთქი. მაგრამ ახლა თუ რამე მინდა ყველაზე მეტად, აქ დარჩენაა, ჩემ სამშობლოში, თუნდაც წლები ციხეში დავკარგო, იმიტომ რომ ჯერ ამერიკაში, ჩინეთში და გერმანიაში კი არა, თავად მთვარეზეც კი ვერ ვიქნები მშვიდად, როცა ჩემი ქვეყანა და ხალხი ასეთ დღეში მეგულება. ფრთხილად ერთეულ თქვენგანს დღევანდელი დღისთვის, იმიტომ რომ ეს დღე როგორც მათისთვის იყო მნიშვნელოვანი, ასევე მათის ოჯახის წევრებისთვის და თითოეული მოქალაქისთვის, ასე მგონია, იმიტომ რომ დღევანდელმა დღემ კიდევ ერთხელ დაგვანახა, რამდენად ძლიერ ცდილობს რეჟიმი, რომ გაგვანადგუროს და მიწასთან გაგვასწოროს, მაგრამ კარგად ვხედავ, რომ მე პირადად არ ვნებდები და ზურგს მიმაგრებთ თქვენ. მე ამაყებით, მე იმედებით და ზუსტად ვიცი, რომ ბოლომდე ვიბრძოლებთ მათ ეს გულისთვის და ყველა პატიმრის გულისთვის, სანამ თითოეული მათგანი არ გამოვა გარეთ და სანამ სიმართლეს არ იზეიმებთ ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვიმსახურებთ, ჩვენ ვართ ქართველები და საქართველო ამას იმსახურებს. მათემ დამაბარა ძალიან დიდი მადლობა თქვენთან. ძალიან უყვარხართ, მეც ძალიან მიყვარხართ და თქვენი იმედი მაქვს, მე იმედებით ყველანი და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენგანს იმისთვის, რომ ყოველ დღე და ყველა სიტუაციაში იბრძვით სიმართლის დასაცავად. მადლობა. მე რაღაც დიდი ბანერი უნდა გაიშალოს. ხო, აი დროებით ვარ. კარგად, ხო? ბედნიერ. შევხვდებით კიდე არა. არა ჯერ. ადგილი საიდან სადამდე ალბათ, ხო? რა მოხდა? ბოდიში მოვალ. ოკეი. კარგი. ხო, გაშალეთ რა. მიდის დრო. ე, აჩქარება როგორ გინდა აქ მართლა გაგრძელო. ხო, ბოდიში დრო. სალამო. ხო, ე. ეგ არის. ეგ არის. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. რა გინდა? აქციებისთვის ეს ჰიტი სიმღერაა. მე აღარ წავალ, ისევ მოგაბეზრებ თავს. მე ძველ ფოტოებს ჩემი გულის ცეცხლზე ვწვავ. მე შენი მთების გარდა აღარაფრის აღარ მწამს. ამდენი ხანი ვამბობ, რასაც არ ანდობენ სხვას. მე უკვე აქ ვარ, აღარ გადმოვწურავ ზღვას მე. აღარ გადმოვწურავ ზღვას. ის მომყარებულია. ვინ მოგიგვარა? ვინ გაგიჩალიჩა შენი პირველი დიდი ლაივი? აი შალათო მეჩვენება. ამის მერე ის უნდა ჩავართვევინო შენ. მერე უფრო მაგარი იქნება, დაიცა? ეხლა ჩემიც იქნება და გადაიღე. და კედლები პროტესტი ხალხშია, ყადა ვაბარათებ ჩვენ მწივა თანგშია, ვერასდროს დაგვშლიან სიმართლე ჩვენშია, ბრძოლა ჩვენ სისხლშია, ძარღვშია, ნერვშია, მტვერი და კედლები. შიფირება, ფერდობა, კორუფცია, ხურირობა, ძვირობიჯობა, სხვისი ქონების ხელყოფა, სხვისი ცხოვრების ხელყოფა, სამსახურიდან ლიმიტების მოპარვა, იუჯები. კი, კაცო. ე რა მაგარა? ეგ არის. აჩა. აი მის დაშლა დაიწყეს. რომ ღმერთმა არ ქნას თუ მოვიდნენ ჯანით რამოდენიმე არა ადამიანი, რომ უკვე წინასწარ ქონდეს ეს დაკეცილი რა. უკვე არის დაახლოებით 4 საათი. ანუ შეიძლება 5 წუთებიც, არ ვიცი. ერთი კამერა ის მოიდგა. ამოვიდეთ ფეხზე, ჩემი პირიქები არ წავიდეთ. აი წინაზე იცით ორი მანქანა რო იყო, ერთ-ერთზე მივედი და აგეყიდა, ისე კაიფად იყო. თან მეშინოდა და მე მერე მეთქი, აუ პირიქით ჯიგარასთან მაგაროსთან რა მაგრა გააკეთე. რა რა ასოები აჯაყია, გავხატე აი მეგა ძალიან მაგრად რა. ორი მანქანა რო იყო რა, აქეთ აქ. ესე აა პოლიციის მანქანა. არა ხო მომკლები. იმაზე რა ორი მანქანა რო ავიყენე აქეთ ხო გახლავს. არ მიმიქცევია ყველაფერი. აქედან არა იქიდან მხრიდან. წინადადება გააგებინეს საინფორმაციო 15 წუთიანი დრო. და 15 წუთში რა იქნება? დაგშლია, არ ვიცი, მაგრამ აი ესე ძვალობ, ძვალობ, ძვალობ და სხვათა შორის. ჯერ იქ წერა მეურნეობაზე კაცი კარგად გამოჩნდიო, მერე მაჩვენე რა კაცია. რა მახსოვს? აი მე რო გადმოვედი. უყურე ამას სრულად რო დავდებ და ნახავ იმ კადრსაც. ადონის ნაბიჭრები არიან. წყლის შვილი. ხუთის ნახევარზე გვეუბნებიან, რომ 15 წუთში ალაგდითო რა. სწორედ აქ შლითო რა, აი მაგარი ნაბიჭრობაა და არა ადამიანობაა. არ აქვს მნიშვნელობა ხვალ კიდე ვის დააპატიმრებენ, ვის დაიჭერენ, რამდენი ხანი მიუსჯიან. ჩვენ თუ არ გავიაზრეთ, რომ ბრძოლას ესე ვერ მოვიგებთ, შორს ვერ წავალთ ხალხო. მაშინ დავიხუროთ ქუდი და უბრალოდ აი ამ რაღაცა ცირკების თამაშს რუსთაველზე, მელიქიშვილზე, უნივერსიტეტზე თავი დავანებოთ და მე დიდი ვარ უკვე რა, არ შემიძლია ღამის ფენება რა. სწორედ გამიგეთ რა. ლუკა, რამდენი კაცი წინააღმდეგობას? ხო და მე საკითხავარ რა თქვენთან არა, მართლა მაინტერესებს რამდენი კაცი მე მაგრამ მესმის, მაგრამ რა ვქნათ, როდესაც მათე დევიძე არის ციხეში, აი რა გავაკეთოთ, მითხარით უბრალოდ რა წავიდეთ სახლში, მაგრამ რა გავაკეთოთ, ხვალ რა ვქნათ? ზეგ რა ვქნათ, ხალხო, დავტოვოთ ეს ბავშვები ციხეში? რანაირად დავტოვოთ, ლაქშრები ხო არ ვართ მართლა, არც მე არ მივდივარ არც არც. რა ვქნათ, დავეწოდო? მოუწოდე მოსახლეობას რომ გამოვიდეს ბრძოლა. რა ეს ამ რაოდენობა ხალხით რა უნდა გავაკეთოთ რა, თორე კი ცოტა ვართ ძალიან. თორე სიამოვნებით. ვერ მოუშალეთ სასაფლაო მას. ძნელია ეს ყველაფერი. წინა წელს კი, მაგრამ ახლა ძალიან ცოტა ვარ, თორე სიამოვნებით. სამი დღე ღამე კიდე გადავათენებდი. რამენაირად. შენ ყოფილხარ რაც ყოფილხარ, აი მართლა, ეს ჩემი არ არის. კაი, მომე დავიჭერ. ძალიან გამყარია ვისაც რამე შემიძლია. გაწევა რა შუაშია, არ წავიდეს მე და всё, არ წავიდეს. ძალიან ცოტა ვართ რა მაგისთვის. ან ეგრე გავაკეთოთ რაღაც ამათან დაპირისპირებას. ბიჭო, არა, არა. აი რო დაგიჭ ადმინისტრაციულ აი მოდიან ალბათ პრობლემის შესაქმნელად. არა, მოდი ველაპარაკო. მე ყველა და ყველა და ბოლოს ჩემი ისე შეიძლება ხო, რომ არ გადავკეტოთ, მაგრამ პარლამენტთან წავიდეთ. ვარიანტია. ძალიან ბევრი არა. რო გავაჟღეროთ? ან რა უნდა გავ ამაზე დიდი აუ ბიჭო მოკლავე. მე. ბიჭო, ცოტანი ვართ მაგისთვის და პარლამენტთან წავიდეთ და იქ იმას არ გადავკეტოთ, უბრალოდ ვიყოთ იქ. გააჟღერეთ ეს. ხო და არა, პარლამენტში რომ აქედან რომ მან გავიდეთ. არა ბიჭო, რა მოწავ რა ვარ, რა ვარ, გადავიდეთ ტროტუარზე და პარლამენტთან წავიდეთ და გავაცილოთ. ხო რა, ჩვეულებრივად. ტროტუარზე და იმაზე არ მინდა საქმე წავალ. ანუ შეგვიძლია გზით წავიდეთ, ანუ არ წავიდეთ, მაშინ წავიდოდი 12 საათზე სამსახურში მიდიო და დავიზიმები სახლში რაღაც. არა, მზის შევიღეთ, აი რა მოვიდნენ უკან გაბრუნდნენ და 15 წუთში, რავი, გავიდა 15 წუთი, მაგრამ იმას არ ნიშნავს. შეიძლება კიდე სხვა რაზმი მოიყვანონ, არ ვიცი. ცოტა ვართ რა. აღარ იქნება ჯერჯერობით აქციაზე და მერე ვირუსები ხართ სადაც ხართ. მე რო ვყვიროდი ჩემი მე რო ვყვიროდი. ვერ ვართ ბევრნი რა. აი ესა ვართ ხუთის ნახევარიც არა, 4 საათია. ოთხი საათი და 42 წუთი. არაპოპულარული რაღაცის თქმა მინდა რა. აი არ მივდივარზე თქმა მინდა და არაპოპულარულ რაღაცას გეტყვით რა. ჩვენ ეხა უნდა არ ვთქვა ხო? აი შენ როგორ განერვიულო ეგ მითხარი მაშინ. აი ჩემი შვილის ხელა და ცოტა უფროსი და უმცროსი გოგოები როგორ განერვიულოთ. ან ეს იგივე გულანთებული მათედევიძე. მე ვხედავდი მაშინ მათედევიძეს აქ და მაგის ჩანთა მოვძებნე როცა დაიჭირეს და მთელი გულით იდგა. აი ესე იდგა ეხა შენ როგორც ხელმორეული დგახარ. გაუშვეს 4 წელი ციხეზე რა. იმდენი ადამიანი ვართ, რა უნდა გავაკეთოთ მე წარმოდგენა არა ვარ, იმათ შეხედეთ რამდენი არის. როგორ გვიყურებენ იმათ შეხედეთ რა. დავინახოთ და ეს სიმართლე უთხრათ ბიჭო ხალხს რომ ეს ხალხი თუ არ მოვა, ესე ყოველთვის დავიჩაგრებით და ეგ უთხრათ იმ ადამიანებს მოვატყუებთ სხვანაირად უთხრათ. აი იქ რო ის კარავი ავიღეთ ეხა და ყუთები გადავწიეთ იქედან თუ არ მივდივართ ეს დედამოწყლული და უნდა შევაქცეთ ციხეში. ანუ რაღაცა ვიყოთ ისე გავაკეთოთ რა. მოვკლდები ყველაზე ვისაც დღეს რამე გაემართება. იმიტომ რომ შედეგს არ მოგვცემს ეგრე ვხედავ. ველაპარაკოთ ეს სიმართლე რომ მოდით ბიჭო ჩვენი სიმართლე გაიჯერეთ. აი სხვა ადამიანს ამასაც ჩვენ მეგობრებო, აქ ვისთვის გითხარით აბა? ანუ რა ვისთვის ზონისთვის! ანუ მაშინ ვიბრძოლეთ, ბიჭო, დაანახეთ! როგორ ვიბრძოლეთ? მეგობრებო! დაიძრენ, დაიძრენ. აი ეს რასაც ამბობს, ეგ არის სიმართლე და სიხარული, მაგრამ ეხა ამას მეგობრებო, მოდიან ჩვენ დასარბევად ფორმიანები. კაცები გადმოდი და მყავები გავუყაროთ ერთმანეთს. ერთმანეთს ერთმანეთს განხორციელება არ გაიწევს რა მეგობრებო. ვისაც არის ყველამის არის. მეგობრებო. ცოტანი ვართ რა. ცოტანი ვარ. ადამიანები არ ყავთ. შეგაგრევებთ ტასო ტასო სად არის? ტასო. ტასო! რა გინდა მიაწვე ამდენი? არ გვყავს ალბანეთი დაიწყო! ძალიან მყარია რა. აუ, აქედან ეწინაშებიან. გვერდიდან რატო გაქვს? ეგ არის რა, გახსნიან დიდი ალბათობით. აი. და მიწველ-მოწოლაში, აი რავი, ჩვენზე ძალიან ბევრნი არიან რა. თითოზე მოვა ხო ხუთი და გინდა არ გინდა ყველას დაგვიჭერენ რა, ბევრს. იძულებულები ვართ წავიდეთ ალბათ რუსთაველზე, არ ვიცი. ის გამოიყვანეს მანქანა ორი გზის გასაწმენდი. ქოჩები რა ვგავსო ესე ქოჩებში რო ნაცები არიან, იმდენი ნაცებში არ არიან ჩემო. გელა აი ძალიან ბევრნი არიან ჩემზე. იქ რაღაცა გაუგებრობაა და არ ვიცი რა ხდება. რაღაცა ხდება გაუგებრობა და რა ვერ გავიგე. მე პირველ ისეთ გესმის რაღაცა. რამ რა რაღაც იცი პოზიტივით ჟურნალისტი ვარ და ეხლა მოვედი მეცხრე. ცირკში ყავს პოზიტივის დოზებს რო პოზიტივი ჟურნალისტი ყავთო და დღეშია. არა, არა, ერთი წუთი მარტო ვერ დავტოვებ. ვერ გავიგე მაგაში მოდი რა, აღარ მუშაობ, აღარ მუშაობ. რა ხდება ვერ გავიგე. გადა არ მოდია, არ და ვინ არ მოდის რამდენი რატო? რაზე საუბრობენ, რატო არ მოდიან, შენები არ მოდიან? ჩვენები არ მოდიან, რაღაცაზე ესაუბრებიან ვიღაცას და რა ხდება არ ვიცი. რა მაგარი ხალხია რე? მეგობრებო, გთხოვთ, შეუერთდეთ დანარჩენ მომიტინგეებს და მსვლელობით დავიძრათ. არ არის აქ საჭიროება იმის, რომ დავრჩეთ. წამოდი. ანუ წამოდი. აუ, დამტკიცებას არაფერი აზრი არ აქვს, მაინც ვერაფერს ვერ შეაგრევ. გადმოდით და ერთად ვიყოთ და წავიდეთ, დავიცვათ ერთმანეთი. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოცდილებით ვიცით რაც ხდება. რაც ნამდვილია აქ. ყველამ ვიცით რაც არის ნამდვილი, მაგრამ ის გაიტყო თუ შეიძლება რომ ნამდვილად დასუფთავებად ჩაეთვალა. ნახევარი არ იყო 15 წუთში დაიშალეთო და ანუ რავი, მერე გაგვწიეს, გამოგვწიეს, ახლა 5 საათია. და რავი, ჯერჯერობით აქ ვართ, რა იქნება მეორე წუთში არ ვიცი. მათე დევიძის გულისთვის არ გვინდა წასვლა, მაგრამ შეიძლება სადმე გზაში გავაგრძელოთ ეს თემა, შეიძლება.. პარლამენტთან მოგვიწიოს. შეიძლება იქაც ვერ გადავკეტოთ, ნუ ცოტა ვართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიდგეთ მაინც რა. არ ვიცი, როგორ გაგრძელდება ეს დღე. ხა მგონი აქედანაც გვაწყობიან. აქედანაც გადავყავართ, რომ უნდა წავიდნენ ესენი სახლებში ალბათ, ამათაც ეძინებათ ალბათ. მაგრამ ამათ დავალება აქვთ მიცემული და ჩვენ ჩვენი მეგობრებისთვის ვართ რა. აქ რა ხდება? აი აქაც გლომად არიან. რა ხდება? არ მესმის, არ გამოსახულებას მივიღებ. იმას რასაც მე ვხედავ. საით? გამოდიან. აქაც გვაწვევიან რომ გაათავისუფლონ რა მგონი. ხილოთ! 40 წუთში ჩაუყო ხელი. კერქი ხელი ჩაუყო რა ნაბიჯვარი რა ვიცი. ნუ გაჩერდები, ნუ გაჩერდები, შეიძლება აბა გოგო დაგიყვანთ ხო? აბა უფროსი გონი რა ხალხი. გორმა ნუ აგივადე. ესე ნორმალურად მოიქეცი. გააცადე მერე გადმოდი. გადმოდი ყველა ჯგარ. გორმა არ მოგატყუო. ახლაც აქაც გვაწვევიან უკვე გადასულები ვართ. რაღაცა გაუგებრობაა, გაწევ-გამოწევა. ეგენიც ეგრევე მომრავლდნენ. გარკვეულები ვართ, ავდგავართ რა. ადამიანი ხო ასწრავდი არავინ არ გილის ასე რა აი არა ნორმალურად ნორმალურად გავდივარ კაცო. კანონი დავიცვა. კანონი დავიცვა. პირველ რიგში. როგორც ერთი ეს ის და ეს ეს აგურედან იყო? მოლაპარაკებით პოლიციას არ ეხება. აი გადამწყვეტ ჯობია მოქალაქეებთან საუბარი ნამდვილად. ანუ უფრო ტროტუარზე უნდა ვიყო, რა წილი აქეთ დარჩა ცოტა და რავი. და რავი, დიდი ნაწილი იქით არის. გასული, მაგრამ დიდი ნაწილი რავი, იმ ცოტა ხალხი. ხელი მოდა ხელი ხელი გაწი და გადავდივარ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ვინ არის? იცი რა მაინტერესებს? იცი რა მაინტერესებს? ჩვენი ფორმა თუ არ შეიძლება, მაგრამ გზას თქვენ რა შეიძლება? ეს გზის გადაკეტვა არ არის საფრთხე ქოჩები? და სამართლიანად ზებრას კეტავენ და იდეა. არ ვიცი, ორმაგი სტანდარტები მუშაობს და ორმაგი ვეძებთ როდის გადახვალთ გზაზე და შეუერთდებით. მივდივართ მსვლელობით პარლამენტისკენ. გელოდებით. ვისაც გაქვთ სურვილი რომ დარჩეთ, დარჩენილ ხართ, უკვე აღარ გვაინტერესებს, ოღონდ მართლა. გოგოებს მათთან უექცევით, რამდენჯერ უნდა გითხრათ, რომ გოგოებს მათთან უექცევით. აქცევთ ხელი და როგორ რას ძალიან კარგად იცით, რასაც იტყვით რა. არ არის სწორი და წილი ექცე, ტონს შენ ერთად რა გაჩერდი და გოგოს როგორც მოექცე, მე დავინახე და ეგ ხალხო წამოდით! როცა დრო იქნება ჭავჭავაძეს კი არ მთელ თბილისს გადავკეტავ. აუ წულაია. წულაია. ხელი და ბიჭო, ხელი და ოი დაუწიე გოგო უწევ. აი დამშვიდით რა გეხვეწებით ჩვენ ერთი მაშინ არ უნდა იყოს. იმიტომ რომ აქ ზურგს მაქცევ და არ შეიძლება ეგ როგორც იცი. არა უშავს, არა უშავს, დამშვიდით რა გთხოვთ. ბანერი აი ერთმანეთზე არ იმასაკეთ რა, არ გადაკიდეთ. პოლიციის წინაშე რომ ეგ ყვირიან ეგ და ჩემი საქმეა ერთმანეთს რო გადავეკიდოთ, კი, ეგ არის. ერთმანეთს რო გადავეკიდოთ, ეგ უნდა, კი. აუ ხო ეწადით აი მართლა უკვე ზედმეტები წავედი ბიჭო. დარჩი მაშინ შენ მარტო. კაცი ვერ ვისე. მეგობრებო ნახევარი მოუწავდა ბილავი, არ ვიცი. ვეღარ ურეკ, აღარ ურეკ. ნუყრი, იქა, ის წამოვიდა და აი ესე მკიდია. არა, იმიტომ არა. ამოვიდა. რა ხდება რა, რა ადგილას ისეთს არჩევენ? ხალხი წავედია მან. გაშლა პოლიცია არ წავიდეთ პარლამენტთან რა უნდა წავიდეთ? იქეთ გველოდებიან ის ხალხი ხო და წავიდეთ. გამოვუშვით რო ერთი ადამიანი საერთოდ იმ მხარეს დგება. ეძახით რომ გაგოვინა არ გაგოვინა. არ უშვებენო იქითო რა. ჩვენც მაგეთ მოვიდივართ. ჩვენც მაგეთ მოვიდივართ. აი კიდე რაღაც ხდება არ ვიცი, ვერ ვხდები. იჭერენ მე? არა, გამარჯვება. არა დაჭერა არაო, მაგრამ გამოყავთო რა ძალას. აუ, არ ვიცი. დიდი ალბათობით აქამდე მოგვაწვევებიან. მომიტევს სხვა ადგილზე, არ ვიცი. მოდი ჩვენც გადავიწიოთ, თორე. წავედით ხალხო, წავედით, ველოდებიან და მივდივართ პარლამენტში. წავიდეთ, ერთად ვიაროთ, ერთად ვიყოთ. ერთად. არა, რა თქმა უნდა. კაცი იმასა რათა თან. ის პრინციპია რომ დრო იწელება და 6.5-მდე შეიძლება აქ იყოთ, მაგრამ არ დავაჭერიან თავი, ცოტა ვარ ძალიან. არ მოდიან და რა გავაკეთო? აა, ეგაც მაგაზეა. გადმოყარეს იქიდან გოგოები და გველოდებიან. მართალი არის რა, ეს გაიჩარე, წადი, წადი, ყველა რა, წადი ნელ-ნელა რა. მარიკო. ნუ წიწინებთ და ნელ-ნელა დაიხიეთ უკან რა. აგერ ვგავართ. კი, ნუ შეჭამეთ. ხალხი მოვა და გავაკეთეთ. აი რა და აგერ ვგავართ და ვართ და ვიყოთ და მერე რომელიმე წავიდეთ. არ გვაქვს ძალა და ხალხი მოვა რა. აქ რომელზე მოვა ხალხი? მოდის მოსულა ხალხი. მაგდენი რომ დღეს ფიზიკურად ჩემი სიტყვა დაიმეორე ერთდღიანი ხალხი იყო აგერ. ის დღეს ზუსტად 7 საათზე ეს წინა წელს წინა წელს ბოლომად რო ვიყავით სამი დღე ყავე რა. და დილის ხო, სამი კაცი მოვდიოდით მაქსიმუმ. ხო, ანუ ძალიან ცოტა იგივე ხალხი იყო რა. თანამებრძოლებს ვუწოდებთ იმიტომ ამ ეტაპზე სტრატეგიული უკან დახევით გადავინაცვლოთ პარლამენტისკენ. ყველაზე რაციონალური და ლოგიკური გამოსავალი არის ამაში. რესურსები არ დავხარჯოთ ტყუილად. რადგან წინ გვაქვს დიდი ბრძოლა. მადლობა და მეც აღარაფერს აღარ ვითხოვ ნახვა, ესაა ჩემი კომენტარი. აბა გამოდი, ანუ ამათ ვაძე და იმათ რა აა, დიდი ნაწილი წავიდა იქ 16-დან. არა, არ ჩანს კარგად. აი გადმოხალხთავ. გაიჩარე და წავიდა. ანი. ანი. აუ რამე გააკეთეთ. მეხსიერება არ მიმთავრდება. ცოტა სწრაფად ვიმოძრაოთ ხო? ანი. ჯერ აქ გამააზრებინე რა. მე უნდა დავაპაუზო რამე წავშალე გინდა. ჩაიწყო და მოძრაობა. რავი, 4.5-ზე გაგვაფრთხილეს. 15 წუთით რა. ხო და ახლა 6.5-მდე აქ ვდგავართ. ეგ უკვე კაი რაღაცაა, მაგრამ არ დააჭერინონ რა თავი. მითხარი მაინც თუ არის. აუ არ დააჭერინონ. აი ეგრე იდექით მაშინ. თამრო. ქიზა ეს არის გეგუარი. მაშინ ყველანი უნდა წავიდეთ ერთად და რამე გავაკეთოთ. მე ხედავ როგორ ერთადერთი პლუსი არის 15 წუთი მოგვცეს და ის 15 წუთი 2 საათზე გაიწელა და რავი, ჯერ პირობით ისევ აქ ვართ, ნუ გადაკეტილი არ გვაქვს, მაგრამ მაშინ 15 წუთზეც არ ქონდა გადაკეტილი. კი არა და პირიქით 1 საათით გაიწელა გადაკეტა, 1 საათი აქ ჯაჯგულში. ყოველ შემთხვევაში ისინი აქ არიან მატლი, მაგრამ რა ვიცი. ვაჟა სირაძე მოვიდაო მან. ყველა მიცის ვინცაა და რასაა. ხოცებმა თავისნაირად, აქტივისტებმა თავისნაირად. რა მოგროვდა უამრავი, იქით გადაინაცვლეს მოკლედ რა ფორმიანებმა. არა ვიცი, არაფერი განახვება არ ხო. არა, ეს ის არის რა ქვია, რუსთავი ორის. იქ დარჩა. წინა არ გადავიღე. ნახევარ კოპორცი ეგონა რომ მე დავარიგო ის როგორც მაგრამ მე არ დამერიგებია რომ დამერიგებია რა პრობლემაა ის მე არ ვიყავ. ვიღაც გავსვი. ისე კაცი აქ ვერ მოგვარა. აა ჩვენი ხალხი მოდის აქციაზე დილა დილი 12 აა ჩვეულებრივი მანქანები? ხო. რა ხდება რა? აზრზე არ ვარ. ავიდე რუსთაველზე მაშინ ბიჭო რაღაც ლელობენ. არა ძმაო რაღა რუსთაველი არ ვარ და. ხო, რა პატივიცემაში. რო ვერ გავიგე. არავის არ გადაუკეტია ბიჭო, არა არ გადაუკეტია. ეგრე კი არ გადაკეტა. არა. ჩამივიდნენ რომ ვითომ რაღაცას ცდილობენ, მაგრამ მაგას გადაკეტვა არ ქვია. გასაგებია, მაგრამ ნუ რავი, რა უნდა ქნა ამდენი მაშინ? რუსთაველზე ჩავიდეს რა, რასაც ვამბობ. ათმა კაცმა, ათმა გოგომ. დაგიგდება. ჩავიდეთ რუსთაველზე მაშინ აქ რა. აუ, ის ჟურნალისტი იქაა. რას რა მნიშვნელობა აქვს? ხელი რომ მოტყდა. ანუ იქ ჩავიდეთ. თუ მოტეხე. აუ ბიჭო არ დააკავონ და. აი ნუ მგრძელობთ რა. ბოლო გვიცავდეთ, მერე ეგეთი პროვოკატორი ნათიწყვრები რა ფუნქცია აქვს პოლიციას? ვასო! წამოდი. მოიცა? ამო ხალხო რუსთაველზე ჩავიდეთ აქ გულისხმობ თუ რაღაცა. ესეც რა მოხდა? ეგ არ ვიცი, ვის მეორე რაღაცა. კაცო, ეგეც გაატანე რა. აა რა ხდება? ავიდი რა ხდება? აუ ორი ადამიანი თუ ერთი მე არა ვარ მე უნდა ვიყო რუსი, რომ მე თავს ვიგე რომ ჩემ ქვეყანაში, აი იცოდეთ რა. ნუ რაღაცა მაგდაგვარია, ხო? რუსული ეგრე არის. რუსული იცით რა ხო და რუსი კიდე მაგას არ იტყვის საკუთარ თავზე. რა გახდება? აუ ბიჭო რა ყველაფერს ვაგიენე ამ ბოლო დროს. სადღაც ერთი გოგო ჩვენიანი უკან იყო ამათგან და სად გაქვს რატო? არა, მის გესალმებით, ქონდეთ საკუთარი გზა, ანუ ეგ არის ჩვენი მიზანი, რომ გზა იყოს მე ჩავკეტებულ ესენი არა არ და ერთი ჩვენიანი გოგო ამათ უკან იყო და სად გაქვს რა ხო ვიცი. ყველა აქეთა მოუარა და შემოვიდა თუ დაჭერით არ დაუჭერიათ არავინ. ხო ეგ ძალიან კაი დაჭერით არავინ დაუჭერიათ. სადღაც აქაა რა. ხო მიიღეს ჩვენი დაკავების ბრძანება. გზაზე ვინც გადავა ერთი ნაბიჯი თუ ორი რაღაცა გადასაკეტად ისე თუ ასე, ყველა დააკავე თუ აქამდეც იგივე უნდოდათ, მაგრამ ნუ წევდნენ რა. რაოდენობა ძალიან ცოტა რო ვიყავ. ახლა უკვე დიდი ალბათობით დაგვიჭერენ. ხო. ჩვენზე ძალიან ბევრნი არიან. კი, ბევრი წავიდა, მაგრამ მაინც ბევრნი არიან ჩვენზე. ამ იქ მეძე ვიყავი მე? ისი მეძე ვიყავი. კი ძმა, გაიგონე. Goodbye. აი ახლა არის 8:20 დილა, თავისუფლების მოედანი, მეტრო და რა ვიცი, გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე რა. შემდეგი ვიდეოც რა, ნუ დღეს იქნება უკვე საღამოს, იმიტომ რომ ჯერ ეს ვიდეო უნდა გავაკეთო, ავაწყო. ანუ ჯერ უნდა დავიძინო. და იმიტომაც არ გადავათენე დღეს. ანუ კი გადავათენეთ რო რამე პროტესტით დილამდე, მაგრამ ახლა პარლამენტთან იმიტომ არ დავიძინე. ნუ ერთი რო ვერ ვიძინეთ მან და მეორე კიდე უბრალოდ ღამე მქონდა გადანეთებული რამდენიმე რა პარლამენტის წინ. იმათთან, მაგრამ ძიმით ვერ ვიძინე. და აუ რამდენს ვლაპარაკობ ტყუილად, მოკლედ. დროებით შემდეგ ვიდეომდე რა, ანუ იგივე დღევანდელ დღემდე საღამომდე რა. მანამდე დავისვენებ და ამ ვიდეოს ავაკეთებ. ჩვენს თუ ყინავ ძლიერ ცხელა თავისუფალ სამართალი ყოველთვის სუნს ვეძებთ ყველგან მაგრამ ისევ არცად არის სიმართლისთვის ვდავართ ხალხი გაყინული თუნდაც ლელი შვილო მოდი ჭამე ჩადი გადაკეტე რუსთაველი ვიბრძვი შენ მიყავ მე ვდგავარ მტკივა ყვირი კედლებიდან ვხატავ შენ მიჭერ მე ისევ ვხატავ ვიბრძვი კედლებიდან კანონს ვარღვევ ხატვით კანონს ხატვით ხატვით კანონს ხატვით ნარდი კარტი რიტმი ტაქტი ქუქებს ვაჭმევ საღებავით.